სწორად დაგეგმილი მომავალი. საფინანსო კომპანია საქართველო. შემოტანილ თანხებზე დაგერიცხებათ წლიური 30%. საღამო მშვიდობის საზოგადოებრივი მაუწყებლობა იწყებს ტრანსლაციას მიხეილ მესხის. ოლიმპიური ფესტივალის გახსნა ამ წუთებში იწყება. ოლიმპიური ფესტივალის საორგანიზაციო კომიტეტი და საზოგადოებრივი მაუწყებელი წარმოგიდგენთ ფესტივალის საზეიმო გახსნას, რომელიც სულ რამდენიმე წამის წინ ლიტავრების ხმამ გვამცნო. თქვენ ხედავდით უფრო სწორად დეკორაციულ ნივთებში მიმობნეულ მედლებს და ეს ნიშნავს იმას, რომ საზეიმო ცერემონია უკვე დაიწყო. გახსნის ცერემონიის გუნდის მთავარი მიზანია ამ მოკლე დროში თეატრალიზირებული სანახაობით ევროპას საქართველოს ისტორია, წარსული და დღევანდელობა აჩვენოს. ასე რომ ჩვენ ყველანი ერთად შემოგთავაზებთ აი ამ საოცარ სანახაობას, რომელსაც გვპირდებიან დღევანდელი შოუს ორგანიზატორები. თქვენ ხედავთ უკანა ხედავდით ლურჯი ქსოვილის ტალღური მოძრაობით შექმნილი ზღვის ტალღების იმიტაციას, რომელსაც 100 ადამიანი უზრუნველყოფს ამოთხის ყვავილებად ქცეულ სცენებზე მოცეკვავეთა შორის ოქროსფერი მთავარი ყვავილის, აი ხედავთ ეს ზღვის იმიტაცია გახლავთ. მე პერიოდულად გეტყვით თუ რა ხდება, როგორც ყოველთვის აი ესეთ გახსნის ცერემონიალზე და შემდეგ უკვე უბრალოდ მივადევნოთ თვალყური ამ მართლაც საოცარ სანახაობას, რომელსაც გვპირდებიან ორგანიზატორები. სადადბო გუნდის გადაწყვეტილებით საფუძველი ამისი გახლავთ არგონავტების მითი, რადგანაც ჩვენი ზოგადად ქართული კულტურის აღქმა მსოფლიოსათვის არგონავტებით იწყება. აი სპეციალურად ამ ღონისძიებისათვის შექმნილი არგონავტების გემი. მე აქვე გეტყვით, რომ ეს არის დავით ევგენიძის ორიგინალური მუსიკა და თქვენ ხედავთ ირმა ნიორაძეს, მარინის თეატრის პრიმა ბალერინა, მსოფლიოში ცნობილი ქართველი მოცეკვავე, მეგა ვარსკვლავი, რომელიც სპეციალურად გახსნის ცერემონიისათვის ჩამოვიდა და სპეციალურად მან დადგა ეს სცენა. ამ ნაწილის, ამ მუსიკალური შოუს კულმინაცია მედეასა და იასონის სასიყვარულო სცენა. დავით ევგენიძის მუსიკა არის, კიდევ ერთხელ გეტყვით. პრიმა ბალერინას მეგა ვარსკვლავ ირმა ნიორაძეს პარტნიორობას უწევს სუხიშვილების მოცეკვავე მერაბ ჭელიძე. მთლიანად, როგორც ხედავთ, ამ ქორეოგრაფიული დატმის ავტორი გახლავთ ნათია ბუნტური. მე აქვე გეტყვით, თქვენ დაინახეთ ალბათ ეს 12 ყვავილი, რომელიც არის სტადიონზე ეს არ არის შემთხვევით, ეს არის საქართველოს 12 რეგიონი და მე-13 ყველაზე დიდი სცენა თბილისის სიმბოლო გახლავთ. აი აქ ჩანს, ხედავთ ოქროს საწმისი. სწორედ ამ სიმბოლოთი გარდასახული უჩინარდება სცენიდან მედეა, რათა ბოლოს სხვა სიმბოლოს სახით დაბრუნდეს. მე აქვე გეტყვით, როგორც აი ამ ნაწილის მუსიკალური კომპოზიციის მთლიანად დადგმის სამხატვრო ხელმძღვანელია გოჩა კაპანაძე. რეჟისორი გოჩა კაპანაძე. საკმაოდ საინტერესო და ორიგინალური დასაწყისი აქვს თბილისი 2015-ის გახსნას. აქვე გეტყვით, რომ მხატვარი გახლავთ თამარ ფოცხიშვილი, დრამერების შოუ ქართული ფოლკლორის ელემენტებით, რომელსაც საქართველოს ხალხური სიმღერისა და ცეკვის სახელმწიფო ანსამბლ ერისიონთან არსებული ქართული რიტმების ჯგუფი ვირტუოზულად ასრულებს. აქვე გეტყვით, რომ დრამერების შოუთი ორგანიზატორები გვამზადებენ იმ მასშტაბური სანახაობისათვის, რომელიც სიმბოლურად ქართულ სტუმართმოყვარეობას ასახავს, ოლიმპიური ცეცხლის ესტაფეტასაც და ქართულ ხასიათსაც, რასაც ასეთივე სიმბოლოდ ქცეული სათაური აქვს. კეთილი იყოს თქვენი მობრძანება საქართველოში. აქვე ხედავთ, ეხლა უბრალოდ ნახავთ ეკრანზე, რომ სტადიონზე სამოთხის ყვავილებისგან საქართველოს ყველა კუთხე მოემართება. აქ არის 280 მოცეკვავე საერთო ჯამში სხვადასხვა ანსამბლებიდან: ლაშარი, საყრიონი, ვარძია, თუთარჩელა, კავკასიონი. ეს არის ჭაბუკა ამირანაშვილის ორიგინალური მუსიკაზე დადგმული გიორგი ჭანიშვილის ეს კომპოზიცია. და აქვე ერთი აუცილებლად დასამატებელია, რომ ყველა ეს ნომერი, რომელსაც ჩვენ დღეს შემოგთავაზებთ და თქვენ ნახავთ, ეს არის სპეციალურად ამ დღისათვის დადგმული. ფეიერვერკი ძალიან ლამაზი, პირველი. ვერ კი დღევანდელ საღამოს ასეთი სანახაობა კიდევ ბევრი იქნება. თქვენ ალბათ აი ახლა ახლო კადრში ნახავთ სხვადასხვა რეგიონის ცეკვებს, ოსურს, აფხაზურს, აჭარულს, სვანურს, იმ დუეტებს სამოთხის ყვავილებზე და მის ირგვლივ მოცეკვავე, აი ხედავთ ალბათ ძალიან სიმბოლურია სწორედ სოხუმის ამსახველი წარწერა საქართველოს პრემიერ-მინისტრი ევროპის ოლიმპიური კომიტეტის პრეზიდენტთან ბატონ პატრიკ ჰიკთან ერთად. ძალიან ბევრი სტუმარია დღეს საქართველოში ჩამოსული, ამ სანახაობას კი კომენტარი არ სჭირდება, უბრალოდ უნდა მივადევნოთ თვალყური. ოვაციებით ხვდება სტადიონზე შეკრებილი გულშემატკივარი და მე ვფიქრობ მაყურებელს, ტელემაყურებელი ძალიან კმაყოფილია. ქალბატონებო და ბატონებო, საქართველოს ეროვნული დროშა! საქართველოს ეროვნული დროშა! Ladies and gentlemen, the Georgian national flag. საქართველოს თავდაცვის სამინისტროს ეროვნული გვარდიის, ხედავთ 6 მოსამსახურე ნაციონალურ ტანსაცმელში გამოწყობილ. შემოაქვთ საქართველოს სახელმწიფო დროშა ჭაბუკა ამირანაშვილის ახალი ნაწარმოების მარშის ფონზე. ქალბატონებო და ბატონებო, საქართველოს სახელმწიფო ჰიმნი. მაშ ასე ეხლა აღიმართება საქართველოს ეროვნული დროშა და თქვენ მოისმენთ საქართველოს ეროვნულ ჰიმნს, რომელსაც შეასრულებს მსოფლიო ბანი პაატა ბურჭულაძე ბავშვთა ანსამბლ ძლევართან ერთად. მაშ ასე, თქვენ მოისმინეთ საქართველოს ეროვნული ჰიმნი პაატა ბურჭულაძისა და ბავშვთა ანსამბლ მძლევარი სიმღერისა და ცეკვის სახელმწიფო ანსამბლის რუსთავის სოლისტების არიელ და კახა ონაშვილების ხელმძღვანელობით. ეს კი თქვენს ეკრანზე უკვე ოლიმპიური ჯირახის ესტაფეტა. ალექსი ახვლედიანი, საორგანიზაციო კომიტეტის პრეზიდენტი, ეს თბილისში ჩამოტანის კადრებია, როდესაც ქალაქის მერ ბატონ ნავით ნარმანიას, დავით ნარმანიას გადასცა ბატონმა ალექსიმ ცეცხლი, შემდეგ ნიკუშა შენგელაიამ მხატვარი და ესე დაიწყო ცეცხლის მოგზაურობა თბილისში, ანატოლი ბოისა, შემდეგი მეჩირაღდნე. აი ესე ეფექტურად მიმდინარეობდა რამდენიმე დღის წინ, აი ეს ცერემონიალი, მანამდე კი წინ იყო ძალიან დიდი მოგზაურობა. დავით ერაძე, ჩვენი კოლეგა, რუსთავი 2 ჟურნალისტი, ხედავთ მას თქვენს ეკრანზე. ავთანდილ ჭრიკიშვილი თქვენს ეკრანზე, მსოფლიოსა და ევროპის ჩემპიონი ძიუდოისტი. რუსუდან ხოფერია, მსოფლიო ჩემპიონი ბატუძე ხტომაში. დავით კაცარავა, სპორტსმენი. ბატონი ჯამლეთ ხუხაშვილი, ვეტერანი, სპორტული კომენტატორი, რომელმაც ცეცხლი გადააბარა სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა მინისტრს ბატონ ტარიელ ხეჩიკაშვილს. მთელი ამ ხნის განმავლობაში, რაც საქართველოში მოძრაობდა, თბილისში იგივე, ძალიან დიდი იყო მუშაობა ამის, მთელი ყველაფერია გადაღებული, ყველაფერია ისტორიაში შემორჩენილი. ვანიჩკა ანდიაშვილი მთელი ამ ხნის განმავლობაში იღებდა ამ ყველაფერს, ლევან ჯორბენაძე, ჩვენი ცნობილი ფოტოკორესპონდენტი სანდრო კოტორაშვილი აღბეჭდავდა ფირტზე თითოეულ მოძრაობას ცეცხლისა მთელი იმ ხნის განმავლობაში, რაც ეს ცეცხლი 26 მაისს საბერძნეთიდან საქართველოში პირველად ბათუმში შემოვიდა და შემდეგ უკვე საქართველოს 70 ქალაქი და რეგიონი მოიარა და ბოლო აი ეს კულმინაციას ხედავ თუ რა ხდებოდა თბილისში. ბატონი ტარიელ ხეჩიკაშვილი სპეციალურად მოწყობილ სცენაზე თავისუფლების მოედანზე. სწორედ მან აიტანა ცეცხლი და გადასცა საქართველოს პრემიერ-მინისტრ ბატონ ირაკლი ღარიბაშვილს, რომელმაც აანთო ცეცხლი, ოლიმპიური ცეცხლი თბილისში, რომელსაც მალე სწორედ აქ ამ სტადიონზე, მიხეილ მესხის სახელობის სტადიონზე შემოიტანენ. ოლიმპიური ცეცხლის ისტორიაზე ჩვენ ბევრჯერ ვისაუბრებთ და ბევრჯერ გვექნება ალბათ ამაზე საუბარი მთელი იმ ხნის განმავლობაში, რაც პირველი არხის ეთერში მე გეტყვით, რომ თქვენ იხილავთ სპორტულ შეჯიბრებებს. ეს კი ბრუნდებით უკვე ხედავთ მიხეილ მესხის სახელობის სტადიონის მშვენიერ ხეთს. ევროპის ახალგაზრდა ოლიმპიელ ათლეტებს. მაშ ასე ევროპის ახალგაზრდა ოლიმპიელი ათლეტები გამოვლენ ეხლა მიხეილ მესხის სახელობის სტადიონზე 50 ქვეყნის კიდევ ერთხელ ვიმეორებ 4000-მდე სპორტსმენი ჩამოვიდა უკვე თბილისში, ისინი მიიღებენ მონაწილეობას და მე ვსაუბრობდი იმაზე, რომ ჩვენ შემოგთავაზებთ პირდაპირ რეპორტაჟებს სპორტის სხვადასხვა სახეობების. იქნება ძირითადი რეპორტაჟები სპორტის ხუთი სახეობის და, რა თქმა უნდა, იმ შეჯიბრებებიდან, რომელიც პირდაპირ ეთერში არ იქნებოდა. სხოლთ შეეგებოთ. პირველი. საბერძნეთი. რა თქმა უნდა, საბერძნეთი ოლიმპიური თამაშების მასპინძელი. 63 Greek athletes led by flag bearer ქვეყანა ყოველთვის ეს Dimitrios Tsoumitas. ტრადიცია, რომელიც არასდროს არ დაირღვევა. საბერძნეთი არის პირველი და ბოლო, რა თქმა უნდა, მასპინძელი ქვეყანა. ძიუდოისტი დიმიტრიოს ცუმიტასი მოუძღვის საბერძნეთის დელეგაციას. სულ 63 სპორტსმენია ბერძენთა დელეგაციაში. ყველა ათლეტს თავისი კუთვნილი ადგილი აქვს ტრიბუნებზე. ალბანეთი, მხოლოდ ექვსკაციანი დელეგაციით არის ჩამოსული. დროშა, ქვეყნის ეროვნული დროშა მოაქვს ძიუდოისტია დოლომაჯა იდაჯეტი. რა თქმა უნდა, ყველა ქვეყანა არ არის იმ მასშტაბებით წარმოდგენილი, როგორც იგივე საქართველოს დელეგაცია. ეს ახალგაზრდული ფესტივალი ძალიან მნიშვნელოვანია ამ სპორტსმენებისათვის. აი ესეთ მაღალი დონის ფესტივალებზე მონაწილეობა. ჩვენ გვექნება საშუალება მთელი კვირის განმავლობაში დეტალურად ვისაუბროთ თუნდაც თბილისში ჩამოსულ სპორტსმენებზე და ზოგადად ამ თამაშების ისტორიის შესახებ. ანდორა ასევე ექვსკაციანი დელეგაციით და მედროშე გახლავთ მოცურავე რიქარდ მარტინეს ლეა. ლათინური ამბანის მიხედვით გამოდიან გუნდები, დელეგაციები, რა თქმა უნდა. გამოჩნდა უკვე შემდეგი, არა ეს ჯერჯერობით ანდორის დელეგაციას ვადევნებთ ჩვენ თვალყურს. ანდორა. ექვსკაციანი დელეგაცია. Andorra, the delegation of six Andorran athletes led by flag bearer swimmer Lea Martinez ჩვენ Ricard. ხედავთ, ძალიან კარგი კადრია, გამოჩნდნენ რიგში მდგომი ქვეყნებიც. სპორტსმენები აი ესეთ ღონისძიებაზე ყოველთვის რაღაც ამაღლებული განწყობა არის ყველა სპორტსმენისათვის, როდესაც ისინი გახსნის ცერემონიალზე გამოდიან. სომხეთი შემდეგი დელეგაცია, ჩვენი მეზობლები 36 კაციანი დელეგაციით არიან წარმოდგენილნი. რაც შეეხება მედროშეს, ისიც ძიუდოისტი გახლავთ რობერტ კიზაკოსიანი. კიზაკოსიან. ხედავთ სომეხთა დელეგაციას. ავსტრია. ავსტრია შემდეგი დელეგაცია. გუნდი 67 სპორტსმენი ამ დელეგაციაში. ასევე ძიუდოისტი მოუწყება მათ მათიას სიზეკი. მათიას ჩიზეკ. ჯერ ერთხელ ვიმეორებ, ძალიან მნიშვნელოვანია ამ სპორტსმენებისთვის აი ასეთ მაღალი დონის შეჯიბრში მონაწილეობა. ჩვენ შემდეგ უკვე როდესაც უშუალოდ სპორტის სახეობებზე ვისაუბრებთ, მაშინ ალბათ უფრო უპრიანი იქნება იმის თქმა თუ რამდენი ძალიან ცნობილი სპორტსმენი გამოსულა აი ესეთი მაღალი დონის შეჯიბრზე, სწორედ აქ ასეთ თამაშებზე დაუწყიათ მათ თავისი ბრწყინვალე სპორტული კარიერა, მათ შორის არიან რა თქმა უნდა ქართველი სპორტსმენებიც და ყოველთვის ძალიან დიდი ყურადღება ექცევა ახალგაზრდულ ოლიმპიურ ფესტივალს, რომელიც ორ წელიწადში ერთხელ ტარდება. შემდეგი დელეგაცია, რომელიც მიხეილ მესხის სტადიონზე გამოჩნდა, აზერბაიჯანის დელეგაცია გახლავთ, 54 სპორტსმენი გახლავთ და ძიუდოისტი მათი მედროშე ისმაილ იბრაჰიმოვი გახლავთ. მათი მედროშე ძალიან ბევრი დელეგაციის რიგებში არიან მაღალი რანგის სტუმრები და თქვენ ხედავთ ჩვენს კადრებში მათ. ისინიც რა თქმა უნდა დაესწრებიან შეჯიბრებებს, ისინი იქნებიან თავიანთი დელეგაციის ალბათ პირველი გულშემატკივრები. დღეს გუშინ ალბათ თბილისის ქუჩებში ძალიან ბევრი ადამიანი შეამჩნევდა უბრალოდ ტურისტებს, რომლებიც ჩამოსულნი არიან ამ თამაშებზე დასასწრებად. ისინი თავისი ქვეყნის სპორტსმენებს უქომაგებენ, გაცილებით დიდი ქომაგობა უნდა ქონდეთ, რა თქმა უნდა, ჩვენ სპორტსმენებს და მე დარწმუნებული ვარ ეს ასეც იქნება. ბელორუსი 89 სპორტსმენით არის წარმოდგენილი, ასევე ძიუდოისტია მათი მედროშე იულიანა მინენკოვა. ხედავთ ბელორუსებს, რომლებიც გამოვიდნენ. ცოტა განსხვავებულია ალბათ, თუ ადევნებთ თვალყურს, რა თქმა უნდა, სხვადასხვა ესეთი დიდ შეჯიბრებებს არ გამოდიან და წრეზე არ მიდიან სპორტსმენები, პირდაპირ შუიდან გადმოკვეთენ, არგოდან გამოდიან და შუიდან გადმოკვეთენ ხაზს და შემდეგ უკვე თავიანთვის განკუთვნილ სპეციალურ ადგილზე მოთავსდებიან ეს სპორტსმენები. ასე რომ ცარიელი ადგილი დღეს მიხეილ მესხის სახელობის სტადიონზე ის ადგილი, რომელიც გულშემატკივართათვის განკუთვნილი, ნამდვილად არ იქნება. ბელგია ჯერჯერობით ყველაზე მრავალრიცხოვანი დელეგაცია, რომელიც გამოჩნდა კადრში 113 სპორტსმენით არის ბელგია წარმოდგენილი ამ თამაშებზე. ფრენბურთელი შარლოტ კოპინი არის მათი მედროშე. ყველამ ძალიან კარგად იცის, რომ ეს ახალგაზრდული ფესტივალი რიგით მე-13-ია. არა აქვს დიდი ისტორია ახალგაზრდულ ფესტივალს. 1991 წელს ჩაეყარა საფუძველი აი ამ ძალიან ლამაზ ღონისძიებას, სადაც მომავალი ვარსკვლავები გამოდიან. შემდეგი დელეგაცია ბოსნია-ჰერცეგოვინა. 34 სპორტსმენი, რაც შეეხებათ მათ მედროშეს, ის ძანან მუსა გახლავთ, კალათბურთელი. ძანან მუსა. ცხრა სახეობა შედის ოლიმპიურ ფესტივალზე, როგორც მოგეხსენებათ, მე ჩამოგითვლით ძიუდო, ჩოგბურთი, სპორტული ტანვარჯიში, ველოსპორტი, მზლეოსნობა, ცურვა, ფრენბურთი, ხელბურთი, კალათბურთი. რა თქმა უნდა, იასპარეზებენ როგორც ვაჟები, ასევე გოგონები. ბულგარეთი. ბულგარეთი. 64 კაციანი შემდეგი დელეგაცია 64 სპორტსმენი, ფრენბურთელი რადოსლავ პარაპუნოვი, მათი მედროშე, საკმაოდ ტანმაღალი ახალგაზრდა სპორტსმენი. ზოგიერთ სახეობაში 13-დან 18-მდე, ზოგიერთში კი 14-დან 18 წლამდე ასაკის ახალგაზრდები ასპარეზობენ ევროპის ოლიმპიურ ფესტივალზე. ასე რომ შეიძლება ჩვენ მთელი აი მომდევნო ერთი კვირის განმავლობაში ვიხილოთ არაერთი კარგი სპორტსმენი, რომელიც სამომავლოდ თავს აუცილებლად შეგვახსენებს უფრო დიდი წარმატებების მიღწევის შემდეგ. თუმცა ამაზე მოგვიანებით ჩვენი იმ რეპორტაჟების შესახებ, რომელზეც მე უკვე ვისაუბრე. ძალიან ბევრი რამ გაკეთდა საქართველოში და იცით ალბათ და პერიოდულად მოდი ჯობს რომ ვისაუბროთ ამაზეც. კაციანი დელეგაცია. Croatia. ძალიან ბევრი სპორტული ბაზა აშენდა სპეციალურად ამ თამაშებისათვის. ახლა კი ჩვენ ხორვატიის დელეგაციას ხედავთ, 51 სპორტსმენი გახლავთ მათ დელეგაციაში. ძლეოსანი შუბის მსროლელი ბარტულ ზემუკია ხორვატთა დელეგაციის მედროშე. ძალიან ბევრი ახალი ობიექტია, მარტო ახალი თბილისის გახსენება ღირს ალბათ, სადაც ერთდროულად 4 სპორტული ობიექტი არის თავმოყრილი დიღმის 21 კაციანი ტერიტორიაზე. საოცარი რამ გახლავთ, ძალიან ბევრი ახალი სპორტული ბაზა, რომელიც რა თქმა უნდა ამ თამაშების შემდეგ თავიდან ბოლომდე გადაცემული იქნება ქართველი სპორტსმენების განკარგულებაში. კვიპროსის შემდეგი დელეგაცია 21 სპორტსმენი, ძიუდოისტი ვასილიკი კოური მათი მედროშე. ჩეხეთის რესპუბლიკა, 133 კაციანი დელეგაცია. The Czech Republic, the delegation of 133 ჩეხეთის რესპუბლიკა, 133 სპორტსმენი. ამალი სვაბიკოვა. ძლეოსანი ამალი სვაბიკოვა. ხედავთ ჩეხეთის დელეგაცია 133 სპორტსმენია, საკმაოდ დიდი. დელეგაცია გახლავთ ჩეხების. დანია. დანია შემდეგი დელეგაცია 56 სპორტსმენი. ველო მრბოლელი. Led by flag bearer cyclist Emma Cecil Norsgaard Jorgensen. ემა სესილ ნორსგაარდ იორგენსენი, აი ესეა სრული სახელი და გვარი იმ სპორტსმენის, აი ძალიან ბედნიერები არიან დანიელი სპორტსმენები, ღიმილით შემოდიან ისინი მიხეილ მესხის სახელობის სტადიონზე. ესტონეთი. ესტონეთი. 88 კაციანი დელეგაცია. 48 სპორტსმენია ესტონელი. ესტონეთის დელეგაციაში, რაც შეეხება მედროს და მედროშე ძიუდოისტი გახლავთ ასლან კუმი. სპორტსმენი. ძიუდოისტი ემილია კანერვა გახლავთ მათი მედროშე. საკმაოდ სოლიდურია ფინელთა წარმომადგენლობაც. 87 სპორტსმენი. ყველა ეს სპორტსმენი, როგორც მოგეხსენებათ, განლაგებულნი არიან ოლიმპიურ სოფელში, რომელიც თბილისის ზღვის ტერიტორიაზე აშენდა. ალბათ თქვენ ისმენდით კიდეც იმ შეფასებებს. ჩინურმა კომპანია ჰუალინ ჯგუფმა განახორციელა ეს სამუშაოები, 50,000 კვადრატულ მეტრზეა განლაგებული ოლიმპიური სოფელი, მართლაც ძალიან ლამაზია, 4000-მდე ადამიანი არის ოლიმპიურ სოფელში დღესდღეობით განთავსებული და ყველა დარწმუნებულია და ასეც არის, რომ ძალიან მაღალ დონეზე უმასპინძლებენ მათ თბილისი 2015-ის ოლიმპიურ სოფელში. საფრანგეთი 128 სპორტსმენი არის მათ დელეგაციაში. რაც შეეხება მედროშეს, ეს არის ტანმოვარჯიშე ბაპტისტ მიეტე. საფრანგეთის დელეგაცია ყოველთვის არის ნებისმიერ თამაშებზე ალბათ მსგავსი იქნება ეს ახალგაზრდული თუ დიდების, ყოველთვის ფავორიტად ითვლებიან ფრანგი სპორტსმენები და ალბათ თბილისი 2015-შიც ისინი ეცდებიან მოიპოვონ მედლები. ყველა რა თქმა უნდა სწორედ მედლების მოსაპოვებლად არის ჩამოსული. მშვენიერი ხედები ჩვენი დედაქალაქის და ეს დღეს ამ წუთისათვის ეს გამორჩეულად მოჩანს მიხეილ მესხის სახელობის სტადიონი, სადაც იმართება კიდეც გახსნის საზეიმო ცერემონიალი. ყოფილი იუგოსლავიის რესპუბლიკა მაკედონია. ყოფილი იუგოსლავიის რესპუბლიკა მაკედონია. მხოლოდ 7 სპორტსმენით არის წარმოდგენილი მაკედონია და ძიუდოისტი გახლავთ მათი მედროშე ბერნა შერიფოვსკა. Judoist Berna Sherifovska. ხედავთ მაკედონიელებს. გერმანია. გაცილებით უფრო დიდი შემადგენლობით მყოფი დელეგაცია გერმანია. 147 სპორტსმენი. მოცურავე იოჰანეს ჰინცე, მათი მედროშე. ხედავთ გერმანელ ახალგაზრდა ატლეტებს. მუდმივი ფავორიტი ნებისმიერ თამაშებზე. ყოველთვის ძალიან ძლიერნი არიან გერმანელი ატლეტები. ესენი უმცროსი ასაკის არიან, უფრო დიდი სპორტსმენები, რომლებიც გამოდიან, ისინიც ყოველთვის იღებენ გახსნის ცერემონიალზე დროს სამახსოვრო სურათებს ღიმილით. ანუ კარგ განწყობაზე გამოდიან ყოველთვის სპორტსმენები და გამონაკლისი არც ამჯერად არ არის. გერმანიის საკმაოდ მრავალრიცხოვანი დელეგაცია ყოველთვის არ მონაწილეობს ყველა სპორტსმენი, რა თქმა უნდა, გახსნის ცერემონიალზე ყოველთვის არის ხოლმე ზოგიერთ სპორტსმენს შეიძლება ოდნავ გვიან ჩამოვიდეს, არ ვიცი ამ შემთხვევაში როგორ არის, მაგრამ საკმაოდ ბევრნი კი არიან გერმანელები, როგორც ხედავთ. დიდი ბრიტანეთი, 66 სპორტსმენი. ასევე ძიუდოისტია მათი მედროშე ვესლი გრინიჯი. გრინიჯი უფრო სწორად. Judoist Wesley Greenidge. ხედავთ მედროშეს. ნამდვილად ვერ იტყვი მასზე 15, 16, 17 წლისას. საკმაოდ ფიზიკურად საკმაოდ ძლიერი სპორტსმენი მოუძღვება დიდი ბრიტანეთის დელეგაციას, აი სწორედ მას ხედავთ დღეს ჩვენს ეკრანზე. მოხალისეები, როგორც ხედავთ, ასევე ისეთ ცოცხალ ჯაჭვში დგანან, მოაცილებენ დელეგაციების წარმომადგენლებს, სპორტსმენებს, მოხალისეები, რომლებიც უნგრეთი, ალბათ ერთ-ერთი 111 კაციანი დელეგაცია. მნიშვნელოვანი Hungary, the მოვლენა არის delegation of ყოველთვის ნებისმიერი თამაშებისათვის და გამონაკლისი არც თბილისი 2015-ია. უნგრეთი. 111 სპორტსმენი მათ დელეგაციაში, ძიუდოისტი აპორ ტოტი. მედროშე. როგორც ხედავთ, ეხლა საერთო ჯამში ჯერ რა თქმა უნდა ყველა დელეგაცია არ გამოსულა და თითქმის ნახევარია ჯერჯერობით გამოსული, 21 დელეგაცია გახლავთ უნგრეთის დელეგაცია, მაგრამ ძალიან ბევრი დელეგაციის მედროშე სწორედ ძიუდოისტი გახლავთ. ძიუდოს შეჯიბრებები იქნება ჩვენს ეთერში, მე აქვე მინდა მაყურებელს უთხრა, ძიუდოს გუნდში. ვაჟებში, რა თქმა უნდა, ყველა წონის კატეგორიაში იქნებიან ჩვენი სპორტსმენები და მათ შორის იასპარეზებენ გოგონები. ძიუდოისტები, რომელთა იმედი ყველას, რა თქმა უნდა, გვაქვს. და წინა თამაშებს რო გავიხსენებთ, მე უკვე რეპორტაჟების დროს გეტყვით იმ მრავალრიცხოვან წარმატებებს, რაც ჩვენ ძიუდოისტებს ჰქონდათ ევროპის ოლიმპიურ ფესტივალებზე. ისლანდია 28 სპორტსმენით არის წარმოდგენილი. მხატვრული უკაცრავად სპორტული თანმოვარჯიშე ნანა გუდმუნდსდოტირი, მათი მედროშე. ირლანდია. ირლანდია შემდეგი ქვეყანა, 53 სპორტსმენია მათ დელეგაციაში, ასევე ძიუდოისტი მაქსიმ ტრიბგუბი. მე მგონი ჯუდოისტ მაქსიმ ტრიბგუბ. მცირე თათბირი ქონდა დელეგაციის ხელმძღვანელებს და ძალიან ბევრი ძიუდოისტი არის მათი მედროშე. ეს ერთგვარად აღნიშნავს კიდეც იმას, რომ ძიუდო მედროშეებს ყოველთვის ირჩევენ დელეგაციის წარმომადგენლები, კარგ სპორტსმენებს არჩევენ ამისთვის და ასე რომ ძალიან ბევრი კარგი ძიუდოისტია, როგორც ჩანს, თბილისი 2015-ის მონაწილე და ძალიან საინტერესო იქნება ამ სპორტის სახეობის სფერა. ისრაელი 45 სპორტსმენი დელეგაციაში, ასევე ძიუდოისტი რაზ ჰერშკო. რაზ ჰერშკო. იტალია 145 კაციანი დელეგაცია. შემდეგი Italy დელეგაცია, რომელსაც მიუძღვის თანმოვარჯიშე მარტინა მაჯიო, საერთო ჯამში 145 სპორტსმენით არის იტალია წარმოდგენილი. ხედავთ, ბევრნი არიან იტალიელები, კიდევ ერთხელ გეტყვით, 145 სპორტსმენით არის იტალია წარმოდგენილი ამ ფესტივალზე. კოსოვო. კოსოვო აღიარა ევროპის ასევე მსოფლიოს ოლიმპიურმა კომიტეტმა და 40 სპორტსმენით არის კოსოვო წარმოდგენილი თბილისურ ფესტივალზე. მოცურავე ადემ ჰაშიმეჰმეტი არის მათი მედროშე. 26-ია კოსოვოს დელეგაცია რიგით და უკვე ასე ვთქვათ, გადააბიჯა ქვეყნების რაოდენობამ ჰორიზონტს, უფრო ერთით ნაკლები დარჩნენ გამოსასვლელები, რაც უკვე გამოვიდა. ლატვია 102 სპორტსმენია მათ დელეგაციაში, კალათბურთელი ბოგდანს რაილანსი, მათი მედროშე. როგორც ხედავთ, ძალიან ბევრი ქვეყანა საკმაოდ სოლიდურად არის წარმოდგენილი. არ არის ალბათ გასაკვირი, რომ ყველაზე დიდი დელეგაცია, რა თქმა უნდა, მასპინძლების იქნება. ლატვიელები არიან, ხედავთ თქვენს ეკრანზე. ახალგაზრდა სპორტსმენები, რომლებიც სპორტის რამდენიმე სახეობაში იასპარეზებენ. ნახოთ უკვე დახურვის ცერემონიალზე რამდენად წარმატებული იქნება მათი გამოსვლა. აი ნელ-ნელა დროშები ხედავთ, სად თავსდება ეროვნული დროშები, რომელთა მედროშეები შემდეგ კეთილად გამოყოფილ ვოლონტიორებს აბარებენ და მათ მიაქვთ სხვადასხვა ქვეყნის ეროვნული დროშები. ლიხტენშტეინი. მხოლოდ 10 სპორტსმენით არის ლიხტენშტეინი თბილისი 2015-ზე წარმოდგენილი. მოცურავე გახლავთ მედროშე პატრიკ ვეტჩი. ლიტვა. 69 კაციანი დელეგაცია. 69 სპორტსმენი. The delegation of 69 Lithuanian აგნე იონკუტე ლეოსანი გახლავთ მედროშე. Agnė Jonkutė. რა თქმა უნდა, თვითონ ყველა ქვეყნის ოფიციალური წარმომადგენლები არიან და ნუ ჩვენ წინ ხედავთ გარკვეული ნაწილი ამ დელეგაციის წარმომადგენლები და ყველა თავის ქვეყანაში გამოჩენისთანავე ძალიან ემოციურად ესალმებიან. ლუქსემბურგი გახლავთ აი ეს დელეგაცია, რომლებიც გამოდიან, 23 სპორტსმენია მათ დელეგაციაში, ძიუდოისტი ასევე კილიან პიროტონი, მათი მედროშე. მე ვსაუბრობდი აი იმ ბაზებზე, იმ სტადიონებზე, რომლებიც არის უკვე ექსპლუატაციაში, რა თქმა უნდა, ვთქვი ოლიმპიურ სოფელზე, რომელიც საკმაოდ კარგად შეფასდა სტუმრების მიერ, განსაკუთრებით პატრიკ ჰიკი, ევროპის ოლიმპიური კომიტეტის ფესტივალი იყო აღფრთოვანებული, მან ძალიან მაღალი შეფასება მისცა. აშენდა სპორტის ახალი სასახლე უნივერსიტეტის მაღლივი კორპუსის ტერიტორიაზე, სადაც ფესტივალის შეჯიბრებებისათვის განკუთვნილია ხელბურთისათვის ეს სპორტსმენი მალტის დელეგაცია. მგონი ერთადერთი სპორტსმენიც არის, აი ხედავთ, არა, სპორტსმენიც არ არის ეს, ვოლონტიორს ნუ აქვს დროშა. მოლდოვის რესპუბლიკა, 28 კაციანი დელეგაცია. მოლდოვა შემდეგი Republic of Moldova. დელეგაცია, შემდეგი ქვეყანა, რომელიც გამოდის სტადიონზე. 28 სპორტსმენი. ვადიმ რუდი. ძიუდოისტი ვადიმ რუდი. მე კი გეტყვით, რომ ვთქვი ოლიმპიურ სოფელზე, სპორტის ახალი სასახლე მზიურის ტერიტორიაზე თანამედროვე სტანდარტის ჩოგბურთის კორტები 9 ღია და 2 დახურული. ჰარდის საფარი არის, ვის ჩოგბურთი იცის, მიხვდება რაზეც ვსაუბრობთ. ძალიან კარგი კორტები და ვნახოთ როგორ წარიმართება ეს შეჯიბრი და შემდგომშიც ეს ბაზა გამოყენებული იქნება ჩოგბურთელთათვის. მანამდე კი მონაკოს დელეგაცია შევეგებოთ, 10 სპორტსმენით არის ეს პატარა სამეფო წარმოდგენილი, მოცურავე კლაუდია ვერდიხო გახლავთ მათი მედროშე. ფრენბურთის არენა ასევე აღსანიშნავია. ამ არენაში ორი დარბაზია განთავსებული, ორივე დაახლოებით 1800 მაყურებელს იტევს. კაციანი დელეგაცია. ასევე არის საცურაო აუზი 3000 ადამიანზე განკუთვნილი, ძლეოსნობის ახალი არენა იგივე რაოდენობას არის და ესე რომ მე ტატიანა ბრნოვიჩ. ჩვენ თვითონ ნახავთ ამ ყველაფერს, ვისაც ჯერ არ უნახავს, დარწმუნდება რომ ძალიან ბევრი რამ არის გაკეთებული ამ შეჯიბრებისათვის, რასაც თბილისი 2015 ევროპის მე-13 ახალგაზრდული ფესტივალი ქვია. მონტენეგრო 24 სპორტსმენი, ხელბურთელი ტატიანა ბრნოვიჩია მონტენეგროთა მედროშე, სწორედ მათ ხედავთ ეხლა, შემდეგი დელეგაცია კი ჰოლანდია გახლავთ, 73 სპორტსმენი, არც არის გასაკვირი ჰოლანდიელთა მედროშე რომ ძიუდოისტი გახლავთ სიმეონ კატერინა. ჰოლანდიაში საკმაოდ კარგი ძიუდოს სკოლაა და ვნახოთ როგორ იასპარეზებენ მათი ძიუდოისტები ახალგაზრდულ ფესტივალზე. ნორვეგია, შემდეგი დელეგაცია, 86 სპორტსმენით არის ნორვეგია წარმოდგენილი. მედროშე გახლავთ წანმოვარჯიშე ინგრიდ ბენედიქტ ფონ ჰაფენბრაუერი. ინგრიდ ბენედიქტ ფონ ჰაფენბრაუერი. ხედავთ ახალგაზრდა ნორვეგიელ სპორტსმენებს. აი ეს არის ყოველთვის საინტერესო, მართლაც ძალიან მხიარულად გამოდიან სპორტსმენები, რაღაც ამაღელვებელი და ამაღლებული განწყობა აქვთ ყოველთვის მათ. ზოგიერთი მათგანისათვის ეს არის ყველაზე დიდი შეჯიბრი, რასაც რაშიც აქამდე უასპარეზია და ამასაც რა თქმა უნდა ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. პოლონეთი 121 სპორტსმენით არიან პოლონელები წარმოდგენილი, ანჯელიკა ვოზნიაკი ძლეოსანი გახლავთ მათი მედროშე, აი ეს პოლონელი სპორტსმენები, ახალგაზრდები ჩვენს ეკრანზე. 121 სპორტსმენი, საკმაოდ სოლიდური დელეგაცია, ერთ-ერთი ყველაზე მასშტაბური, არა ყველაზე რა თქმა უნდა. აი სამახსოვრო ფოტოები, სამახსოვრო ვიდეოები მათ დარჩებათ მთელი ცხოვრების მანძილზე, რომელი გახდება, ვინ გახდება ამ სპორტსმენებიდან დიდი სპორტსმენი, ჯერ ამაზე ადრეა საუბარი. თუმცა პერსპექტივა ყველას აქვს, სადაც სპორტსმენი აღწევს აი ამ დონემდე, რასაც ევროპის ახალგაზრდული ფესტივალი ქვია და თავის ასაკში ევროპის საუკეთესო სპორტსმენებთან ერთად გამოდის, ეს უკვე ბევრს ნიშნავს და ცოტა ბევრი რამ სწორედ მათზეა დამოკიდებული. სპორტია, ცოტა იღბალზეც არის ბევრი რამ ალბათ დამოკიდებული. პორტუგალიელები არიან ჩვენს ეკრანზე, პორტუგალიის დელეგაციაში 35 სპორტსმენია. ძიუდოისტი ფრანსისკო მენდეში საერთო ჯამში სწორედ ის არის მედროშე და საერთო ჯამში გითხრათ, რომ 35 სპორტსმენია პორტუგალიიდან ჩამოსული. დროშის ფერებში ტრადიციულად არიან ჩაცმულნი პორტუგალიელები, რუმინეთი 94 სპორტსმენი. იულიანა გეორგიანა ანიტელი, ძლეოსანი ასევე სპორტსმენი მედროშე. ნელ-ნელა უკვე თითქმის ჯერ დარჩენილნი არიან, მაგრამ გამოდიან დელეგაციათა დიდი ნაწილი უკვე გამოდიან სპორტსმენები. ბევრი აღარ დარჩა მათ გამოსვლამდე, ვნახავთ ჩვენ რა თქმა უნდა ყველა დელეგაციის გამოსვლას. რუსეთის ფედერაცია. რუსეთის ფედერაცია. 184 კაციანი დელეგაცია. 84 სპორტსმენი. ჩვენი დელეგაციის შემდეგ ყველაზე მრავალი დელეგაცია. ანგელინა ლაზარენკო ფრენბურთელი არის მათი მედროშე. საკმაოდ მრავალრიცხოვანი დელეგაცია, კიდევ ერთხელ მინდა გავიმეორო. სან მარინო. სან მარინო. ცხრაკაციანი დელეგაცია. San Marino. შემადგენლობით The delegation of 9 San Marinese athletes led by flag bearer შოკბურთელი გახლავთ მათი player Tommaso Simoncini. Simoncini. სერბეთი 93 კაციანი დელეგაცია. Serbia, the delegation of 93 Serbian athletes led by flag bearer volleyball player Katarina Lazovic. სერბეთი 93 სპორტსმენია მათ დელეგაციაში, ფრენბურთელი კატარინა ლაზოვიჩი გახლავთ მედროშე. ყოველთვის ასევე ძალიან კარგი დელეგაცია და კარგი სპორტსმენებით არიან წარმოდგენილი სერბეთი. ყველა შეჯიბრზე ძალიან კარგი ნდლეოსნები, სპორტის გუნდურ სახეობებში ყოველთვის წარმატებული ქვეყანაა. ასე რომ ველოდოთ მათგანაც წარმატებებს. 44 კაციანი სლოვაკეთი 44 სპორტსმენი. მიროსლავ ყოპისი ძიუდოისტი გახლავთ მათი მედროშე. Led by flag bearer judoist Miroslav Kopis. სლოვენია. სლოვენია. 84 კაციანი 84 სპორტსმენი. Slovenia, მედროშე მაია ბედრაჩი, გლეოსანი. Led by flag bearer athlete Maja Bedrač. ნუ რამდენიმე დელეგაცია რაღაც დარჩა გამოსასვლელი. სლოვენიელები ასრულებენ თავის გამოსვლას მიხეილ მესხის სახელობის სტადიონზე, ისინი სულ მალე განთავსდებიან თავის ადგილზე. სტადიონზე კი გამოჩნდა უკვე ესპანეთის 86 კაციანი დელეგაცია 86 სპორტსმენით. The delegation of 86 Spanish athletes მეგიას კარლოტა მოლინა გახლავთ. მეგიას კარლოტა მოლინა. ხედავთ ახალგაზრდა ესპანელებს. შვედეთი შემდეგი ქვეყანა, 53 სპორტსმენია მათ დელეგაციაში. კიმ ვანსტრომი ტანმოვარჯიშე გახლავთ მათი მედროშე. ოთხი ქვეყანა დარჩა გამოსასვლელი, მათ შორის, რა თქმა უნდა, წინასწარ მინდა შეგამზადოთ მასპინძელთა დელეგაცია, ყველაზე ხალხმრავალი დელეგაცია, ასეც უნდა იყოს ყოველთვის. მასპინძლები უნდა იყვნენ წარმოდგენილი ყველაზე მეტი სპორტსმენით და მათ უნდა ქონდეთ ყველაზე მეტი ამბიცია იმის, რომ საუკეთესოთა შორის იყვნენ. საკუთარი კედლები ყოველთვის ეხმარება სპორტსმენს, მაგრამ შვეიცარია საკუთარი 99 კაციანი დელეგაცია. შრომა და ნიჭი პირველ ადგილზეა და შემდეგ არის საკუთარი და შინაური კედლები. შვეიცარია 99 სპორტსმენია, მათ შორის ხელბურთელი გახლავთ ფილიპ ნოვაკი, მათი მედროშე. ნელ-ნელა ალბათ გულშემატკივარით, ჩვენც ვემზადებით ჩვენი დელეგაციის დასახვედრად მიხეილ მესხის სახელობის სტადიონზე და მანამდე ჯერ კიდევ ორი დელეგაციაა. თურქეთი, საკმაოდ შთამბეჭდავი 143 კაციანი დელეგაცია, დეფნე კურტი, მოცურავე მათი მედროშე. ხედავთ არა ერთი, ხო, ძალიან ბევრი თურქეთის დროშა სპორტსმენების ხელს. ლამაზად გამოდიან თურქები. და დიდი სიამოვნებით შევეგებოთ უკრაინის კაციანი დელეგაცია. ოვაციები გვხდება გულშემატკივარი უკრაინის დელეგაცია 67 სპორტსმენია მათ დელეგაციაში. ედუარდ ერმაკოვი ტანმოვარჯიშე გახლავთ უკრაინელთა დელეგაციის მედროშე. გამოდიან უკრაინელები, როგორც ხედავთ, გულშემატკივარი საკმაოდ დიდი ოვაციით შეხვდა უკრაინის დელეგაციას. უამრავი უკრაინის დროშა სპორტსმენების ხელს და ყველანი ემზადებიან ეხლა გულშემატკივრებიც, ტელემაყურებლებიც. ქალბატონებო და ბატონებო, როგორც ადგილობრივი დიქტორი აცხადებს, საქართველო! ოლიმპიური ფესტივალის მასპინძელი ქვეყანა საქართველო! ლაშა დუდაშვილი, ძიუდოისტი. Let us welcome enthusiastically ჩვენი მედროშე. ფეხზე წამოდგა, ფეხზე წამოდგა. ყველა გულშემატკივარი, ყველა სტუმარი, რომელიც დღეს მიხეილ მესხის სახელობის სტადიონზე ძიუდოისტო ლაშა დაუშვილი. იმყოფება ლაშა დუდაშვილია ჩვენი დელეგაციის მედროშე. ხედავთ საქართველოს დელეგაციის 193 ქართველი ახალგაზრდა იასპარეზებს, 193 ახალგაზრდა ქართველი სპორტსმენი დაიცავს საქართველოს სახელს ევროპის მე-13 ოლიმპიურ ფესტივალზე. აი ეს ახალგაზრდები არიან ისინი, რომლებიც იასპარეზებენ საქართველოს სახელს. საქართველოს პრემიერ-მინისტრი მეუღლესთან ერთად მიესალმება ქართველ სპორტსმენებს, გულშემატკივარიც კიდევ ერთხელ ვიმეორებ და ხედავთ ის კიდეც თქვენს ეკრანზე წამოდგა ფეხზე და ოვაციით ხვდება საქართველოს დელეგაციას ქართველი სპორტსმენები, ქართველი ახალგაზრდა სპორტსმენები იკავებენ თავის კუთვნილ ადგილს და მორიგი ფეიერვერკი თქვენ წინაშეა მიხეილ მესხის სახელობის სტადიონზე. ახალგაზრდა ათლეტი. სრული შემადგენლობა იმ სპორტსმენებისა, 50 ქვეყანა. ყველაფერი გააკეთეს იმისთვის, რომ 4000-მდე ათლეტი, აი ისინი არიან დღეს ჩვენ სტადიონზე. მე-13 ახალგაზრდული ოლიმპიური ფესტივალის მონაწილეებს. შევეგებოთ მართლაც აი ამ ძალიან მნიშვნელოვანი სპორტული შეჯიბრების მონაწილეებს და გამოჩნდნენ აი ეს ვოლონტიორები. ის მოხალისეები, რომლებიც მთელი ამ ხნის განმავლობაში იქნებიან სპორტსმენებთან ერთად, გულშემატკივრებთან ერთად და რომელთაც წვლილი ძალიან დიდი იქნება იმაში თუ როგორ ჩატარდება ევროპის მე-13 ოლიმპიური ფესტივალი, რომელსაც თბილისი მასპინძლობს უკვე თამამად შეგვიძლია ვთქვათ. აი ხედავთ ნელ-ნელა შეივსო ის კუთვნილი ადგილები, რომლებიც ცარიელი მოჩანდა ჯერჯერობით, სადამ სპორტსმენები არ გამოვიდნენ მოედანზე. 50 ქვეყნის ყველაზე ძლიერი ახალგაზრდა ათლეტი სწორედ აქ, მიხეილ მესხის სახელობის სტადიონზეა. ქალბატონებო და ბატონებო, გთხოვთ შეეგებოთ თბილისი 2015-ის ევროპის ზაფხულის მე-13 ახალგაზრდული ფესტივალის საორგანიზაციო კომიტეტის თავმჯდომარე ალექსი ახვლედიანი. მაშ ასე, როგორც გაიგებთ, გთხოვთ შევეგებოთ საერთაშორისო ოლიმპიური ფესტივალის ხელმძღვანელს ბატონ ალექსი ახვლედიანს. Tbilisi 2015, Alexi Akhvlediani. Welcome, Mr. President, European Olympic Committee, Prime Minister, dear guests, dear athletes, ladies and gentlemen, ბატონო პატრიკ, დიდი მადლობა თქვენ. მინდა გადაგიხადოთ, რომ თქვენ და თქვენი ხელმძღვანელობით მოგვეცა საშუალება და უფლება თბილისს ემასპინძლა ევროპის მე-13 ახალგაზრდული ოლიმპიური ფესტივალისთვის. რამდენიმე წუთში ოლიმპიური ფესტივალი ჩვენს საყვარელ ქალაქში, თბილისში ოფიციალურად აიღებს სტარტს. ჩვენი დედაქალაქი პირველად მასპინძლობს ამ მასშტაბის მოვლენას. ეს ჩვენი ქვეყნის დიდი სპორტული დღესასწაულია. პირველად ახალგაზრდული ოლიმპიური ფესტივალის ისტორიაში სწორედ თბილისში ხუთდღიანი თამაშების ნაცვლად იმართება ექვსდღიანი თამაშები. ძალიან ვღელავ და დიდ სიხარულთან ერთად ვგრძნობ იმ დიდ პასუხისმგებლობას, რაც გააჩნია მსგავს თამაშებს. საორგანიზაციო კომიტეტმა ძალიან ბევრი იშრომა და ვართ ამაყები, რომ ჩვენ ეს შევძელით. ჩვენ ოცნება ვაქციეთ რეალობად. ჩვენ მასშტაბური ინფრასტრუქტურული პროექტები განვახორციელეთ. 11 სპორტული არენიდან 7 სპორტული არენა სწორედ ამ ფესტივალისთვის აშენდა. ოლიმპიური სოფელი კი სწორედ თქვენთვის აშენდა, ძვირფასო სპორტსმენებო. თქვენ გამორჩეულები ხართ. თქვენმა სიყვარულმა და თავდადებამ სპორტის მიმართ განაპირობა ის, რომ თქვენ აქ ხართ. ეს თქვენი ზეიმია. თქვენი მონაწილეობა უკვე ისტორიაა მომავალი თაობისთვის. ხოლო თქვენთვის კი დიდი ნაბიჯია მომავლისკენ. მე მინდა მადლობა გადაუხადო პრემიერ-მინისტრს ბატონ ირაკლი ღარიბაშვილს. ბატონ ოლიმპიური კომიტეტის პრეზიდენტს ბატონ ლერი ხაბელოვს. ქალაქ თბილისის მერს ბატონ დავით ნარმანიას. სპორტისა და ახალგაზრდობის მინისტრს ბატონ ტარიელ ხეჩიკაშვილს. იმ მხარდაჭერისათვის, რომელსაც ჩვენ ყოველდღიურად გრძნობდით. მინდა მადლობა გადაუხადო თბილისი 2015-ის საორგანიზაციო კომიტეტის გუნდის წევრებს, აი ამ დაუღალავი შრომისათვის. განსაკუთრებული მადლობა ჩვენს მოხალისეებს. უანგარო თავდადებისათვის. დღეს მთელი საქართველო ზეიმობს ამ დიდ სპორტულ დღესასწაულს. ეს ისტორიული მოვლენაა, ხოლო თითოეული ჩვენთაგანი სწორედ ამ ისტორიული მოვლენის ნაწილია, რომელიც აი ახლა, სწორედ აი აქ, ჩვენ თვალწინ იწერება. გილოცავთ, დიდი მადლობა. ქალბატონებო და ბატონებო, ბატონი ალექსი ახვლედიანი მიესალმა თქვენ წინაშეა ევროპის ოლიმპიური კომიტეტის პრეზიდენტი ბატონი პატრიკ ჰიკი. Ladies and gentlemen, please welcome President of European Olympic Committees, Patrick Hickey. Dear boys and girls, welcome to Tbilisi. ძვირფასო გოგონებო და ბიჭებო, მოგესალმებით თბილისში, ევროპის 2015 წლის ზაფხულის ოლიმპიურ ფესტივალზე. ეს თქვენი თამაშებია და სწორედ თქვენ გეკუთვნით ჩემი სიტყვები. მაგრამ პირველ რიგში ერთად მივესალმოთ იმ ადამიანებს, რომლებიც აქ მოვიდნენ და რომ თქვენთან ერთად დაუჭირონ ფესტივალს მხარი. პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი. ევროპის ოლიმპიური მოძრაობა მადლობას გიხდით თქვენ და თქვენ ქვეყანას, ჩვენი ახალგაზრდა ათლეტების ამ უმშვენიერეს ქვეყანაში მასპინძლობისათვის. ასევე მინდა მადლობა გადავუხადო საქართველოს სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა მინისტრს, თბილისის მერს დავით ნარმანიას. თქვენს ქალაქს ექვსდღიანი სპორტული ვლნება თაღელვა ელის. ევროპის ახალგაზრდობა გაანათებს თბილისს და თამაშების შემდგომ დედაქალაქს ახალი სპორტული გარემო, ინფრასტრუქტურული მემკვიდრეობა დარჩება. ასევე მინდა მივესალმო და მადლობა გადაუხადო საქართველოს ოლიმპიურ კომიტეტს და ლერი ხაბელოვს. არ იქნება გადაჭარბებული თუ ვიტყვი, რომ ამ თამაშების საქართველოში ჩატარებაში მნიშვნელოვანი წოლი სწორედ მას მიუძღვის. ალექსი ახვლედიანს საუკეთესო მუშაობისათვის. ეს თამაშები საქართველოს სპორტის მდგრადი განვითარების პროცესში კიდევ უფრო წინ გადადგმული ნაბიჯია. და უფრო მეტიც, სტიქიის შემდეგ ეს ყოველივე მნიშვნელოვნად გააძლიერებს თბილისს. სპორტი იმედის მომცემია ნებისმიერ რთულ ვითარებაში და ევროპის მთელი ოლიმპიური ოჯახი მხარს უჭერს საქართველოს ამ ძალისხმევას. ძვირფასო გოგონებო და ბიჭებო, ფესტივალში ჩართულმა ყველა ადამიანმა, გუნდებმა, პერსონალმა და. And their teams of staff and volunteers მოხალისეებმა have shown the true Olympic spirit ამ ღონისძიებაში მოწყობისათვის გაწეული უანგარო შრომით ნამდვილი ოლიმპიური სოლის სულისკვეთება აჩვენა. მათ შექმნეს არაჩვეულებრივი სპორტული გარემო. მაგრამ მხოლოდ და მხოლოდ თქვენ შეგიძლიათ ის წარმატებული გახადოთ. ისიამოვნეთ და გახსოვდეთ, რომ ამაღლებული განწყობა და შეჯიბრებების დროს შეძენილი ახალი მეგობრები მედლებზე უფრო მნიშვნელოვანია. ქალბატონებო და ბატონებო, ძვირფასო გოგონებო და ბიჭებო, მადლობთ, მადლობთ ბატონო პატრიკ კიკ. ევროპის ოლიმპიური კომიტეტების თავმჯდომარე პატრიკ კიკი იყო. To invite the Prime Minister of Georgia პატივი მაქვს მოვიწვიო საქართველოს პრემიერ-მინისტრი ბატონი ირაკლი ღარიბაშვილი, რათა მან თბილისი 2015 ევროპის ახალგაზრდული ოლიმპიური ფესტივალი გახსნილად გამოაცხადოს. ევროპის ახალგაზრდულ ოლიმპიურ ფესტივალს თბილისი 2015 გახსნილად ვაცხადებ. მაშ ასე, საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ბატონმა ირაკლი ღარიბაშვილმა ევროპის 2015 წლის ოლიმპიური ფესტივალი გახსნილად გამოაცხადა. ქალბატონებო და ბატონებო, საერთაშორისო ოლიმპიური კომიტეტის დროშა. Ladies and gentlemen, საერთაშორისო ოლიმპიური კომიტეტის ალამს შემოიტანენ ეხლა მიხეილ მესხის სახელობის სტადიონზე. ამ საღამოს მედროშეები არიან. ოლიმპიური ჩემპიონი ნონა გაფრინდაშვილი. ნონა გაფრინდაშვილი ოლიმპიური ჩემპიონი. და 9 პირადი ოლიმპიური საოცარი წარმატებები აქვს ქალბატონო ნონას, 11 გუნდური და 9 პირადი ოლიმპიური ოქროს მფლობელი. კომიტეტის პირველი პრეზიდენტი. მსოფლიოს ხუთგზის ჩემპიონი. მე ვფიქრობ, ადგილობრივი დიქტორის ხმა გესმით და უბრალოდ თქვენ მიადევნეთ და მოусმინეთ მათ. ნონა გაფრინდაშვილი პირველი მედროშე, რომელზეც უკვე საუბრობდით. უდიდესი წარმატებების მქონე ქალბატონი, სპორტსმენი, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მსოფლიოს ხუთგზის ჩემპიონი გახლავთ. ლევან თედიაშვილი. თამაშების ორგზის ოქროს მედალოსანი ჭიდაობაში, მსოფლიოს ოთხგზის და ევროპის სამგზის ჩემპიონი. ეს დავამატებ, მსოფლიოს ოთხგზისა და ევროპის სამგზის ჩემპიონი გახლავთ ბატონი ლევანი. სამწუხაროდ აი ხედავთ ის თავის ვაჟთან ერთად, ბესოსთან ერთად გახლავთ. დამოუკიდებლად გადაადგილება უჭირს მას. რაფაელ ჩიმიშკიანი, ხედავთ ლეგენდარულ ძალოსანს. Flag bearer number 3, Olympic champion Raphael ჰელსინკის 1952 წლის თამაშების ჩემპიონი, საერთაშორისო კატეგორიის საჯი გახლავთ თავის დროზე ღირსებისა და ვახტანგ გორგასლის მეორე ხარისხის ორდენის კავალერი. ბატონი ვაჟა კაჭარავა. თამაშების ჩემპიონი ფრენბურთში, ევროპის ჩემპიონი, მსოფლიოს თასის მფლობელი. ვაჟა კაჭარავა ტოკიოს ოლიმპიური თამაშების ჩემპიონი გახლავთ ფრენბურთში, ევროპის ჩემპიონი და მესამე პრიზიორი, მსოფლიოს ჩემპიონატის მესამე პრიზიორი და მსოფლიო თასის მფლობელი. ვახტანგ ბლაგიძე, მოსკოვის 22 ოლიმპიური თამაშების ჩემპიონი ბერძნულ რომაულ ჭიდაობაში. ბატონი ვახტანგ ბლაგიძე. და ევროპის ორგზის გამარჯვებული. ბერძნულ-რომაული სტილით მოჭიდავე, ასევე ლეგენდარული მოჭიდავე, რომელმაც უდიდეს წარმატებას მიაღწია თავისი სპორტული კარიერის განმავლობაში. ოლიმპიური ჩემპიონი ქართველი მოჭიდავე რომან რურუა. ბატონი რომან რურუა კიდევ ერთი მედროშე. ბერძნულ რომაულ ჭიდაობაში და ტოკიოს მე-18 ოლიმპიადის ვერცხლის პრიზიორი. მსოფლიოს ოთხგზის ჩემპიონი. მსოფლიოს ოთხგზის ჩემპიონი, 68 წლის ოლიმპიური თამაშების ჩემპიონი, ბერძნულ-რომაული სტილით ჭიდაობაში და ტოკიოს ოლიმპიური თამაშების ვერცხლის პრიზიორი. ეს არის ძალიან მცირე ჩამონათვალი ბატონი რომან რურუას წარმატებების. აი ეს ლეგენდარული ქართველი სპორტსმენები, მართლაც უდიდესი დამსახურების მქონე ადამიანები, რომელთაც ერგოთ პატივი, მიხეილ მესხის სახელობის სტადიონზე შემოეტანათ ოლიმპიური დროშა. ოლიმპიური დროშა, რომელსაც აღმართავენ ეხლა. გთხოვთ ფეხზე ადგეთ საერთაშორისო ოლიმპიური კომიტეტის ჰიმნი. საერთაშორისო ოლიმპიური კომიტეტის ჰიმნი, რომლის ფონზეც აღიმართება საერთაშორისო ოლიმპიური კომიტეტის დროშა. ახლა კი თქვენ წინაშეა ათლეტი, მწვრთნელი და მსაჯი. ისინი თამაშების ყველა ათლეტის, მწვრთნელისა და მსაჯის სახელით დადებენ ფიცს. მაშ ასე კიდევ ერთი ტრადიცია, რაც თანსდევს ნებისმიერ ოლიმპიურ თამაშებს თუ ფესტივალს. საჯი, ათლეტი და მწვრთნელი, რომელიც ყველა მონაწილის სახელით, რა თქმა უნდა, თავ-თავის who are participating in დადებენ ოლიმპიურ ფიცს. ათლეტების სახელით ფიცს დებს გიგა ზარნაძე. საქართველოს ჩემპიონატის ოთხგზის პრიზიორი გახლავთ ის ხელბურთში. საქართველოს ნაკრების სახელით სხვადასხვა საერთაშორისო ტურნირებისა და თბილისი 2015-ის მონაწილე. On behalf of the მონაწილეობას მიიღებს თბილისი 2015 is making the Olympic პროგრამაში He is one of the participating დისციპლინაში ხელბურთში, რა თქმა უნდა. წარმატება უსურვოთ მას ახლა კი მოусმინოთ. Prize winner in Georgia's handball championships and the participant in numerous international tournaments. In the name of all the competitors, I promise ყველა მონაწილის სახელით გპირდებით, რომ მონაწილეობას მივიღებთ ევროპის ახალგაზრდულ ოლიმპიურ ფესტივალში. პატივს ვცემთ და სპორტსმენებისა და ოლიმპიელის ნამდვილი სულით დავიცავთ მის წესებს. სპორტის სადიდებლად და ჩვენი გუნდების ღირსების დასაცავად. მაშ ასე კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ ეს იყო გიგა ზარნაძე ხელბურთელი. მწვრთნელების სახელით ფიცს დებს დავით კვერნაძე. საქართველოს ჩემპიონი ჩოგბურთში, უტრეხტის ახალგაზრდული ოლიმპიური ფესტივალის მედლის მფლობელი და თბილისი 2015-ის მონაწილე. დავით კვერნაძე, რა თქმა უნდა, როგორც მწვრთნელი ისე დადებს ამ ფიცს. მისი აღზრდილი სპორტსმენი ის იყო უტრეხტში წინა თამაშებზე და სწორედ იქ როგორც მწვრთნელმა მიიღო მედალი, ასე რომ მოусმინოთ ჩოგბურთელ დავით კვერნაძეს, ჩოგბურთის მწვრთნელს ამჯერად. თავის დროზე კარგი სპორტსმენი იყო, გახსოვთ ალბათ. In the name of the coaches and other members of the athletes, ყველა მსაჯისა და ოფიციალური პირის სახელით გპირდებით, რომ პირნათლად შევასრულებთ ჩვენს მოვალეობას ევროპის ახალგაზრდულ ოლიმპიურ ფესტივალში ყოველგვარი მიკერძოების გარეშე პატივს ვცემთ და დავემორჩილებით მის წესებს სპორტსმენების ნამდვილი სულით. დავით კვერნაძე იყო თქვენს წინაშე ყოფილი ჩოგბურთელი, ახლა კი მწვრთნელი. და ქალბატონი რუსუდან სიხარულიძე, კიდევ ერთი ძალიან მსოფლიო ჩემპიონი ცნობილი სპორტსმენია. სპორტულ ტანვარჯიშში. მსოფლიო ჩემპიონი. საერთაშორისო კატეგორიის მსაჯი, საქართველოს ტანვარჯიშის სახეობათა ეროვნული ფედერაციის პირველი ვიცე-პრეზიდენტი. On behalf of the referees, ნაკლებად ჭირდება ალბათ ასევე ქალბატონ რუსუდანს წარდგენა, მსოფლიო ჩემპიონი, დღეს ვიცე-პრეზიდენტი გახლავთ ტანვარჯიშის სახეობებში და საერთაშორისო კატეგორიის არბიტრი გახლავთ დღესდღეობით ქალბატონ რუსუდანი და ტანვარჯიშის მთავარი მსაჯი სწორედ ის გახლავთ ტანვარჯიშ შეჯიბრებებს. In the name of all the judges and officials, I promise ყველა მსაჯისა და ოფიციალური პირის სახელით in this ვპირდებით, რომ პირნათლად შევასრულებთ ჩვენს მოვალეობას ევროპის ახალგაზრდულ ოლიმპიურ ფესტივალში. ყოველგვარი მიკერძოების გარეშე პატივს ვცემთ და. and abiding დავემორჩილებით მის წესებს which govern them სპორტსმენების ნამდვილი სახელი, სულით. Sportsmanship. მაშ ასე ჩვენ მოვისმინეთ ათლეტების სახელით გიგა ზარნაძის მიერ, მწვრთნელების სახელით დავით კვერნაძის მიერ და მსაჯების სახელით რუსუდან სიხარულიძის მიერ დადებული ტრადიციული ფიცი. ოქროს ხანას დასავლეთ საზეიმო ცერემონიიდან თამარ მეფე და შოთა რუსთაველი გააცნობენ. ქართული საგანძურის ფოტოები ჩანდა ეკრანზე. ფოტოგრაფის ირინა აბჟანდაძის საავტორო კოლექციიდან ვარძია, გელათი, ყინწვისი, ჯვრის მონასტერი და ყველაზე მდიდარი ქართული კულტურული მემკვიდრეობა ჩანდა აქ ყველაფერი. პანტომიმით თეატრის მიმები ქართული ვაზის სიმბოლიკას ასახავენ. პარალელურად კი ქართული კულტურის ძეგლის მსოფლიო საგანძურის ვეფხისტყაოსნის სიმბოლური გადაცემა მეჩვიდმეტე საუკუნის მხატვრის მამუკა თავაქარაშვილის მინიატიურების და ეგრეთ წოდებული წერეთლისეული ვეფხისტყაოსნის უცნობი ავტორების მიერ აღმოსავლურ სტილში შესრულებულ ილუსტრაციებს შორის არის მოქცეული. აფორიზმებით მოფენილი ჩამოშლილი გრაგნილის და ეტრატის იმიტაციას კიდევ უფრო შთამბეჭდავი ქმნის არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი ქართული მრავალხმიანობა შენ ხარ ვენახი. ქართული საგალობელი ისმის სტადიონზე ქართული ხალხური სიმღერისა და ცეკვის სახელმწიფო ანსამბლ რუსთავის შესრულებით, რომელსაც თამრიკო ფოცხიშვილის მიერ გაფორმებული ამ სცენას. კიდევ ერთი ძალიან საინტერესო სცენა განაგრძობს. როგორც უკვე ვთქვი, ამ სცენას ძალიან ლოგიკურად ქართული კულტურის კიდევ ერთი უნიკალური სახე, ქართული ცეკვა სუხიშვილების სამაია განაგრძობს. ქართული ნაციონალური ბალეტის სუხიშვილების რეპერტუარში არსებული სამაია, რომელსაც განსაკუთრებული რამ გახლავთ. დღევანდელ წარმოდგენაში ეს კიდევ უფრო განსაკუთრებული იქნება. როგორც ხედავთ, ტრადიციული სამაი ამჯერად საჰაერო შოოდ იქცა. 10 მეტრიან კონსტრუქციაზე ეს ცეკვა ნამდვილად არასდროს არ შესრულებულა. მართლაც საოცარი ილიკო სუხიშვილისა და ნინო რამიშვილის ქორეოგრაფია. სოლიკო ვირსელაძეს უკვე ძეგლებად ქცეული კოსტიუმებიც ვიხილეთ ჩვენ, ოღონდ განსაკუთრებული ალბათ ზომების, ახლა კი განსხვავებული განწყობა. ხორუმი, გესმით ალბათ აი ეს საოცარი მუსიკა და ურთულესი, მაგრამ ულამაზესი შესრულება. კოლხეთის ტერიტორიაზე, შავი ზღვის სანაპიროზე დაბადებული ეს საომარი ცეკვა ალბათ მართლაც ყველაფერს აერთიანებს, რაც საქართველოს გადახდენია. მეომართა რაზმის მთელი თავგადასავალი ალბათ აქ მოთხრობილი აი ამ ცეკვაში. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომელსაც საოცრად ასრულებს აი ესუბერებელი ანსამბლი. ჩვეულებრივ 6 ან 9 მამაკაცი ასრულებს ხორუმს ხშირ შემთხვევაში, მაგრამ აქ 40-მდე შემსრულებელია. 40 იყო ყველაზე მეტი, ვისაც ჰქონდა შესრულებული ილიკო სუქიშვილის თავის დროზე გაკეთებული დადგმული ცეკვით, დღეს კი უკვე 120 კაციანი ჯგუფი ცეკვავს აი ამ მართლაც განუმეორებელ ცეკვას ასრულებს.. მიზანზე მართლაც განსაკუთრებული იყო აი ეს ხორუმი. ახლა კი ოთხი პიანისტი, ირმა გიგანი, თედო დიაკონიძე, ალექსი პირმისაშვილი და გიორგი საჯაია. რევაზ ლაღიძის საჭიდაო. ბრავო, ვირტუოზული შესრულება ოთხი პიანისტის მიერ, რომელთაც რევაზ ლაღიძის ლეგენდარული საჭიდაო შეასრულეს. და კიდევ ერთი მასშტაბური ცეცხლის ცერემონიის მთავარ მოვლენამდე, ცეცხლის შემოტანამდე ჯერ კიდევ დრო არის დარჩენილი. მასშტაბური და ქართული მოტივების სავსე სანახაობა, რომელიც დღევანდელი სადადგმო გუნდის მიერ აწყობილი ერთმლიან კონცეფციას ქმნის. სტადიონზე შემოვიდნენ საქართველოს ეროვნული უნივერსიტეტის სტუდენტები. ფერადი კვადრატების განლაგებით ისინი მოედანზე სპეციალურად, აი ხედავთ რასაც დაწერენ და მოდი ვნახოთ. ჯაბუკა ამირანაშვილის მუსიკა ისევ და ისევ. ძალიან კარგად გამოჩნდა თუ როგორ განასახიერეს სეუს სტუდენტებმა, დაწერეს სპეციალური კვადრატებით თბილისი. ყველაზე ორიგინალური სანახაობა შემოგთავაზეს საქართველოს ეროვნული უნივერსიტეტები, ეს კი რა თქმა უნდა ჩირაღდანს განასახიერებენ, ოლიმპიურ ჩირაღდანს, რომლის შემოტანამდე სულ რამდენიმე წუთი დარჩა. 400 სტუდენტი, ჩვენი მომავალი თაობა, ჯანსაღი თაობა, თამამად შეგვიძლია ვთქვათ. ძალიან საინტერესო, ძალიან კარგი იყო ყოჩაღ სტუდენტებს, საქართველოს ეროვნული უნივერსიტეტის სტუდენტები. ეს კი დღეს, რა თქმა უნდა, ქალაქ თბილისის საკრებულოდან თავისუფლების მოედნიდან დაიწყო დღეს უკვე ცეცხლის აი ამ ჩირაღდნის ცერემონიალი და როგორ მოუახლოვდა ის მიხეილ მესხის სახელობის სტადიონს, სწორედ ამ კადრებს ვადევნებდით თვალყურს. პიკი თამაშების სიმბოლო, რა თქმა უნდა, ყველა უკვე ძალიან კარგად იცნობს მას. ეს არის ხოხობი, პიკ, იგივე მწვერვალი იუნს, ისევე ახალგაზრდობა. ძალიან მარტივად იშიფრება მისი სახელი. როგორც ორგანიზატორები აცხადებენ, ხოხობი კოლხური ხოხობისათვის დამახასიათებელ ფერებშია შექმნილი. კიდევ ერთი ფოიერვერკი და აქვე ხედავთ ალბათ თბილისი 2015-ის ლოგოს და ევროპის ოლიმპიური კომიტეტის ლოგოს ერთად. სულ მალე, სულ ცოტა დრო რჩება, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მთავარ კულმინაციამდე, ოლიმპიური ჩირაღდნის, ოლიმპიური ცეცხლის შემოტანამდე მიხეილ მესხის სახელობის სტადიონზე. მიხეილ მესხის სახელობის ტერიტორიაზეა უკვე ოლიმპიური ცეცხლი. როგორ შემოვა ოლიმპიური ფესტივალის ცეცხლი, ამას ყოველთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ცეცხლის ანთებამდე სულ ცოტა დრო რჩება. გულშემატკივრებმა დამსწრე საზოგადოებამ აანთეს მობილური ტელეფონები, სპეციალური სანათები, დეკორატიული მთები, რომლის შუაგულშიც მოთავსებულია ჰელიოსფერო. გაიხსნა უკვე მთები და ჰელიოსფერო იწყობს მოძრაობას ჩრდილოეთი ტრიბუნიდან და მიემართება მოედნის ცენტრისკენ, სადაც საჰაერო აკრობატი უკვე ოლიმპიურ ჩირაღდანს გადასცემს თუ ვის, ამას ჩვენ ვნახავთ. ეს ძალიან ლამაზი სანახაობაა და მივადევნოთ ყველამ ერთად თვალყური.. ნელ-ნელა ეშვება ჰელიოსფერო და ოლიმპიურ ცეცხლს. ოლიმპიური ცეცხლი, ოლიმპიური ჩირაღდანი. ოლიმპიური ცეცხლის მოგზაურობის დასრულების საბოლოო ეტაპზე გთხოვთ შეეგებოთ ოლიმპიური ჩემპიონი გელა ოლიმპიური ჩირაღდანი სტადიონზე პირველად გადაეცა ერთადერთ ქართველ ოლიმპიურ ჩემპიონს ფეხბურთში, გელა კეტაშვილს. ოლიმპიურ ჩემპიონს 1988 წელს გელა კეტაშვილმა მოიპოვა ოქროს მედალი ოლიმპიური თამაშების. ოლიმპიური ჩირაღდნის დასყვნითი ნაწილი. პარაოლიმპიელი მეორე მეჩირაღდნე სტადიონზე. ეს არის პარაოლიმპიელი, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ორგზის მსოფლიო ჩემპიონი, მსოფლიო რეკორდსმენი თემურ დადიანი. Relay runner, the Paralympian Temur Dadiani, the world record holder. და აი გამოჩნდა კადრში ნინო სალუქვაძე, ოლიმპიური ჩემპიონი. ყველა ოლიმპიური მედლის მფლობელია ნინო სალუქვაძე და მე მას მინდა მიულოცო, რომ რამდენიმე დღის წინ მან კიდევ ერთი ოლიმპიური თამაშების ლიცენზია მოიპოვა და ის წარადგენს საქართველოს 2016 წელს რიო დე ჟანეიროს ოლიმპიურ თამაშებზე. ლეგენდარული სპორტსმენი, რეკორდსმენი მონაწილეობით ოლიმპიურ თამაშებზე საქართველოდან ნინო სალუქვაძე. And 17 times European champion. და ზურაბ ზვიადაური, ათენის ოლიმპიური თამაშების ჩემპიონი, დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში. სწორედ ის გახდა პირველი ოლიმპიური ჩემპიონი და ყველას ახსოვს ალბათ ის მართლაც საოცარი მომენტი, როდესაც ზურაბ ზვიადაურმა 2004 წელს ათენში მოიპოვა ოლიმპიური ჩემპიონობა. ეს იყო საოცარი ამაღელვებელი მომენტი. მას შემდეგ 11 წელი გავიდა, მაგრამ ყველას ახსოვს ალბათ ზურაბ ზვიადაურის ის ბრწყინვალე გამარჯვება. Champion in the history of independent Georgia. The gold medal winner of the 28th Olympic Games of Athens in 2004. ნახოთ როგორ აინთება ოლიმპიური ცეცხლი, ეს არის ყოველთვის ძალიან საინტერესო. ზურაბ ზვიადაური გახლავთ ის სპორტსმენი, რომელიც აანთებს ოლიმპიურ ცეცხლს. ეს უდიდესი პატივია ნებისმიერი სპორტსმენისათვის. აი ხედავთ უკვე, ეს იყო ძალიან ორიგინალური ჩანაფიქრი, ოლიმპიური ცეცხლი მიხეილ მესხის სახელობის სტადიონზე უკვე გიზგიზებს და ოლიმპიური ცეცხლი გიზგიზებს, თქვენ ხედავდით კადრში კუსტბის ტერიტორიაზე და ჩვენი დღევანდელი საღამოს დასკვნითი სიმღერა რუსა მორჩილაძის სიმღერა მაკა ზამბახიძის, რატი დურგლიშვილისა და ნუცა ბუზალაძის შესრულებით. ფეერვერკი გესმით ალბათ და მე მინდა უბრალოდ ყველას მადლობა მოუხადო დღეს იმ გაწეული დიდი სამუშაოსათვის, რომელიც მათ შეასრულეს. საორგანიზაციო კომიტეტის ხელმძღვანელი ალექსი ახვლედიანის ხელმძღვანელობით დავით ოქიტაშვილის საქართველოს კულტურის პალატა. მადლობა მათ გახსნის ცერემონიის სადადგმო ჯგუფის წევრები, კონსულტანტები, ბრიტანელი რეჟისორი. დავით სოლყვერი და დავით დოიაშვილი, დამდგმელი რეჟისორი გოჩა კაპანაძე, რეჟისორი გურან დაიაშვილი, დამდგმელი მხატვარი თამარ ფოცხიშვილი, არგოს ავტორი გახლავთ მურაზ მურვანიძე, შოუს მუსიკალური გაფორმებელი და ორიგინალური ვერსიების ავტორი ჭაბუკა ამირანაშვილი, კომპოზიტორები დავით ევგენიძე და რუსა მორჩილაძე, ოლიმპიური ფესტივალის საორგანიზაციო კომიტეტის გახსნა დახურვის სამსახურის ხელმძღვანელი თირათინ შერაზადაშვილი, ცერემონიის მუსიკალური ხელმძღვანელი აჩიკო მეფარიძე გახლავთ, ტელევერსიის ავტორი დავით გელსამია. მადლობა ყველას ვაკო ავალიანი გახსნის ცერემონიის მენეჯერი. მადლობა ყველას, ვინც იშრომა და თქვენ გიტოვებთ აი ამ სიმღერას სპეციალურად ოლიმპიური თამაშებისა, ოლიმპიური ფესტივალისთვის დაწერილ ჰიმნს. მე კი ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ ყველას და ჩვენ შევხვდებით მთელი კვირის მანძილზე. თბილისი 2015. სწორად დაგეგმილი მომავალი. საფინანსო კომპანია საქართველო. შემოტანილ თანხებზე დაგერიცხებათ წლიური 30%.